ავიმე შვიდე და ვის მიმამსგავსებთ რომ გავეტოლო ამბობთ მინდა მაღლა აღაბყარი თვალი და შეხედეთ ვინ შექმნა ესენი მან ვისაც ვლიდgam ოხავს თავისი ლაშქარი ყოველს თავის სახელს უწოდებს არავინ დააკლდება მისი ძალის ძლიერების გამო ესაიას მე40 თავი 25 26 მუხლები ხოლო მორწუნევ შენს უფალს დაშურებით წადი შენი სიყვარული მან აгиრჩია ვერც კი აიტანს რომ შენ სხვაერჩიო ჩარლს პერჟენი араფერია იმაზე აღმოსასმელი და სასარგებლო, ვიდრე ღვთის თანდასწრებაში ყოფნა. ერთი წუთით დაფიქრდით, ეს არ გახლავთ რომელიმე ცნობილ სპორტმენთან, გამოჩენილ მეცნიერთან, ცნობად ხელოვანთან, პოპულარულ მსახიობთან, ან ძლიერ სახელმწიფო მოღვაწესთან ერთად ყოფნა, არამედ ყოველი ხილულისა და უხილავის შემოქმედთან מוციარეობა. ეს არის მასთან ურთიერთობა, ვინც წარმოსაახადა შექმნა უკი дегенო სამყარო, რომლის ჩაცვდომაც ადამიანთა გონებას არ შეუძលია და მაინც, ისეთი მცირე საგანები, როგორც ატომები, ყოველგვარი ფიზიკური სიცოცხლისა და მატერიის სამშენებლო მასალას წარმოადგენენ. როგორც წინათ აღნიშნეთ, მათი ზომა იმდანად მცირეა, რომ მილიარდი ატომია საჭირო 1 ინჩი სტოლი ხაზის შესადგენად. საყოველ თავოკლევების მიუხედავად, მეცნიერები სრულად ჯერ კიდევ ვერ ჩაცვდნენ ამ საკითხს. ფტის гараში აბსოლუტურად არ არსებობს სასარგებლო სიბრძნე, წოდნა ან ახქმა. არაფერია ისეთი ristavlat mas ჭირდებადეს, რადგან ნამდვილად ისის ყველა ფერი დასაცკევიდან დასასრულამდე. ძლიერი ანგელოზები გამოდმები დგანან მის წინაშე, სახეს იvarphiვენ და დიდი მოკრძალებით ღაღადებენ თანდათან მზარდი გამოცხადების გამო თუ ვინ არის იგი. ეჯგარეში არო წინა თაობების ყველაზე ბრძენი მამაკაცები და ქალები ეძევდნენ უფალთან ყოფლის სიხარულის პრივილგიას. цауцარია რომ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება იყოს ამ დიდებული პიროვნების თანდასწრებაში და კიდევ უფრო გასაოცარი ის გახლავთ რომ მას უფრო მეტად უნდა ჩვენთან ახლოს ყოფნა ვიდრე ჩვენ გვინდა ეს იაკობ მოციქული აცხადებს ნუ თგონიათ რომ ამაოდ ამბობს უფალი შურს იწوي ჩვენში დაوانებული სული სწადილი იაკობის 4:5 წადილი ნიშნავს ინტენსიურ სურვილს და Strafos რაღაცის მიმართ როცა წარმოუდგენ რომ ამ დიდებულ პიროვნებას ჩემკენ სტრაფო აქვს მეც ვეთანხმები 다윗ის ნათქვამს რაოდენ ზwirფასია ჩემთვის შენის რახვანი ღმერთო და რაოდენ დიდია მათი რიცხვი დავთვალო ქუშაზე უმრავლესია ვიძინებ ამ ფანფიგრებში ვიღუძებ და ისევ შენთან ვარ 다윗ი ლაპარაკობდა ღვთის ძрахვეებზე ჩემსაც და თქვენს მიმართ როგორც צალკიულ პიროვნებებზე და არამთლიანად მისერზე მისის რახვანი თქვენს მიმართ თქვენს პლანეტაზე არსებულ ქუშის მარცხლებზე მეტია წარმოიდგინეთ რამდენი ქვიშაა ყოველ სანაピროზე უდაბნოში გოლფისა და სათამაშო მოედნებს ზელიან ბევრია ქვიშა და შესაბამისად ძალიან ბევრია ზრახვეbi ნებამომეცეთ ეს ყველაფერი პერსპექტივაში წარმოგიდგინოთ ძალიან მიყვარს ჩემი წოლი 30 წელიწადზე მეტია რაც დაخورწინებული ვართ ბევრი სიყვარულიც თავсыз ზრخوا მქონია მის მიმართ ფაქტობრივად უამრავი და მაინც რომ შემეძლოს 30 წლის მანძილზე ყოველ ჩემი სურვილის დათולה ერთი ფეხსაცმლის 5 ოდენა ქვიშაც არ გამოვიდოდა Mentioneret man gamoytveles rom zghvis sanapirozolis 1 kubur metrshi da akhlobit 1.8 miliardi kuishis martsvalia. Magra modi chota upro shors gaviqhetot. Rodesme shekhvadri khart pirovnebas romelic qelaper sazuiadebs, shesadloa es pirovneba metevze iqos. Kargatitsit rit gagiburgavt twins. Misi ganatskhadi asetia. Ai am khela tevzi da viqire da amdros khelapshlis tevzi zomis sachveneblat. Tu is tevzi nanakhikqavt, itsit rom is bevrad patara iqo. რასეთყეთ კაცზე რომელიც არ არსებულ სტატისტიკას ქთავაზობს და რიცხვებს ასახელებს თავისი მოსაზრების განსამტკიცებლად. იგი თამამადაც ხადებს, მამაკაცების 99% ვერიტანს ქალებისთვის მოსაწონ რომატიკულ ჟანრის კინოს. მას არასოდეს უნახავს ოფიციალური კვლევა ან სტატისტიკური მაჩვენებლები ამის თაობაზე, მაგრამ ნათქვამს აზვიადებს ამ ჟანრისადმი ზიზღის გასამართლებლად. ან შესაძლოა პიროვნება გეუბნებათ, თქვენთვის ლოცულობ, თუ ეს სიმართლეა, მან ალბათ ერთხელ ილოცა და ესიც არ ამთელიგულით. Покурдеби რომ ყოლა აზვიადებს, ახლაც და მაშინაც, მაგრამ მოდით ვიყოთ გულახდილები, გაზვიადება ტყუილია. არსებობს ერთი წარმოუდგენელი ჭეშმარიტება, ღმერთი არასოდეს იტყუება. ის რომ იტყუებოდეს, სიცრუის მამის მორჩილებაში უნდა იყოს, რომელიც არის 사танаა და ეს არასოდეს მოხდება. თუ ღმერთი ამბობს რომ მისის რახვევი თქვენს მიმართ პლანეტის ქუშაზე მეტია, შეგიძლიათ ენდოთ. აცნობიერებთ რამდენს ფიქრობს ის თქვენზე? წარმოიდგინეთ თქვენი საკუთარი აზრები. წervo fiikret adamianze romelis kuentvis arasasurvelia da romeltan qopnats argindat asi aravin mo ikcewa chvenchi davanebul qhtis suls dashurebits tsadia modit gadavxedot iakobis sitqeps nu tu goniad rom amao dambobts zerili shur sizoev chvenchi davanebuli sulis tsadeli sakwanzo sitqwa shuri ras nishnaws es neba mometsi tagixsnat ikneboda tu ara chemitsoli chemtan zaliia akhlos გამიზიარებდა თუ არა საიდუმლოებებს, სტრაფოს და გულის სურვილებს, თუ მე სხვა ქალთან ურთიერთობის მცდელობაში ვიქნებოდი. არავითარ შემთხვევაში. თუ ამუხლის კონტაქტს გადავხედავთ, თოთათის შემდეგ სხვა სიტყვებს წავიკითხავთ. მრუშნო, განა არიცით, რომ წუთისოფლის მეგობრობა ღვთის მტრობაა? იაკობის 4:4. მისია ზრია ასეთია. თქვენ ქვეყნიერებასთან მეგობრობას ეძებთ? თუ ასია, მრუში ყofilხართ. იაკობი მხოლოდ ქრისტიანებს წერდა, რადგან თავის წიგნში 15ჯერ ამბობს, ჩემო ძმებო, მისი განაცხადი აშკარად მათ მიეკუთვნება, რომლებიც ღმერთთან ურთიერთობაში არიან და იესო ქრისტე მიიღეს საქutarცხოვებაში. აი ჭეშმარიტება, თუ ქვეყნიერებას ვიარშიყებით, ღვთის ძინა შევმრუშობთ. გავაგრძელო თვალსაჩინოება. თუ მე სხვა ხალთან ურთიერთობას შევეწდები, ლიზა არ ამარტო არ მოისურვებს, ཅმთან სიახლოვეს არამედ გაბრაზდება და ეჭვიანებს და სრულიად სამართლიანადაც. მე აღთქმამდე დავდე რომ მისი და მხოლოდ მისი ვიქნებოდი, ამიტ პიროებას დავარხევდი და ტყუილსაც დაურთავდი. იაკობისგანაც ხັດ წინუ ზღვის წინადადება. ნუ თუ გგონიათ რომ ამაო დამბობს წერილი. რეალურად მას არა ერთი, არამედ რამდენიმე ადგილი მოხყავს მთა წერილიდან. ღმერთი გამოდმებით გუცხადებს თავს. მე ვარ უფალი შენი ღმერთი, ეჭვიანი ღმერთი. გამოსulis 20 თავის მეხუთე მუხლი. ვინაიდან ეჭვიანია უფლის სახელი და ეჭვიანია იგი. გამოსulis 24 თავის მე14 მუხლი. თან თქმელი ცეცხლია უფალი თქვენი ღმერთი, ეჭვიანი ღმერთია იგი. მეオーરジュुलिस მე4 თავის 24 ე მუხლი მრავალი სხვა ადგილი ამოწმებს ღვთის ეჭიანობაზე საბოლოოდ ყველა ამདგანი მასთან ჩვენს ურთიერთობას ეხება სანამ კიდევ უფრო შორს წავიდოდეთ ნება მომეცით ერთ რამ განვმარტო ღმერთი არ ამობს რომ ის თქვენზე ეჭიანობს ის თქვენს გამო ეჭიანობს ამაში კი უზარმაზარი განსხვავებაა მას სურს თქვენი წარმატება სურს იყოთ დიდი თქვენი ხარობს როცა სიუხვე გაქვთ და მისინება არის რომ ناقოფიერი იყოთ Мисиачьяноба хоть и мисӯрил шеехеба, ром ткуентан ахлос იყოს. Мас арсурс ткуენი თავი სხვა რომელიმე საყარელს გაუყოს, ისეც როგორიც არის ქვეყნიერება. იაკობი მარტივად ახსენებდა მორწმუნეებს თუ როგორ უқуრებს ღმერთი ღალაც. თუ მის ძინა აღმდეგ მრუშობას ჩავიდენთ, ეჭიანობა მის ის ხვის ც srcset-ში გამოვლენდება. ეს არ არის უბრალო ამბავი. თუმცა ის სხვა ღალატის თამხლები ერთადერთი ემოცია არ გახლავთ. შირად გამიგია რომელიმე გულგატეხილი მეუღლისგან eld's იმედგაცრუების, უხერხულობის, დანაღლიანების და ბოლოს რისხვის ამბავი რომელიც ამ ყველაფრის ზედაპირზე ტივტივებს ისინი საბოლოოდ მიატოვეს უღალატეს მათ ვისაც მთელი ცხოვრება მიუძღვნეს ემოციების მთელი gama თავს ესხმის მათი სამშვინელის ღრმა ადგილებს მომისმენია უקידורესად დაბნეული სული самоზახელი რატომ გამიკეთა ეს ჩემაქმარმა რომელიც შვილები უშუდა ჩემი ცხოვრების საუკეთესო წლები შევწირე წარმოგიდგენიათ რაც გძნობთ ღმერთი. წარმოგიდგენიათ რა ემოციები ტრიალებს მის სულში, როცა მის მიმართ ერთგულებას არ ვიჩენთ. პავლე წერს, „ვინაიდან მოშურნე ვარ თქვენს მიმართ ღთიური მოშურნეობით. კორინთელთა მიმართ მეორე წერილი, მე 13 თავი, მეორე მუხლი. პავლე ღვთის სახelit ლაპარაკობს და ღვთის გზნובებს გადმოგცემს, როცა მის ნაცვლად სხვა რამეს ან ვინメსვეძებთ. იერემია ციგივეს ამბობს, „ჩემი מצחרება უსაზღროა, გული დამისუსტდა.“ იერემიას მე-8 თავის მე-13 მუხლი. არ უნდა დაგგავიწყდეს რომ ხთის ხატად ვარ შეკვნილნი და რაგზნობები ჩვენ გვამოძრავებს იგივეებს გზნობს ღმერთიც. უფალი ეჭიანობს რადგან ჩვენთვის სიცოცხლე გაзира. მან ყველაფერი გაიღო მსხვერპლად რომ შესაძლებელი ყოფილიყო ხანგრძლივი ურთიერთობის დამყარება. მისი გული და სული რიცხვით ივსება და ნაღვლიანდება როცა მას გღალატობთ. უსმინეთ მის სიტყვებს, ჩემო ხალხმა კი დამივიწყა. რა კარგად გაგიმზადებია შენი გზას იყარული საძებლად. ავხორცი ქალეცკი ისურვებდა შენი გზების სწავლას. მაინც ამბობ, არ შემიცოდავსო. იერemias მეორე თავის 32-ე მუხლი, 33-ე მუხლი, ასევე 35-ე მუხლი. ხშირად ვერც კი ხვდებით გალატოპტ თوارამას, რომ არაფერი უთქვათ ჩვენი გალატის სიმძიმეზე. თვალების ასახელა ჭეშმარიტება გვჭირდება. ჩვენი გულები სულ უფრო უგრძნობი ხდება მისი გულდაწყვეტილობისა და მწუხარების მიმართ. ღმერთი კითხვასვამს იმ შესაძაგლის გამოთურც ხვენიათ რომ შეადიან სულ არ ცხვენიათ არც კი თითლდებიან იერემIAS მეექვსე თავი მე15 მუხლი როგორც იერემიამ და სხვა წინასწარმეტყველებმა წამოციეს ისრაელის ორგულობის საკითხი იგივე საკეთებენ პავლე და იაკობი ახლახთქმაში იაკობის არსებეთი განაცხადის განხილვისას დაგვჭirdება ორი ბერძნული სიტყვა ფილოს და ფილია რომლებიც შეიძლება ნება ქართულ მეგობარს და მეგობრობას Philosarisiis, wint mosiqwarule da urtiertobis mkhonia, kholo philia aghnishnavs damegobrebas, mkharshi dgomas. Kompleksouri leksikoni ganmartavs. Philia moitsav sva adamiani siqwarulis ideias, rotsa sapasuxodats igivegrznobas yigeb. Ifigret amaze iessos citqobis fondze. Tkvnerom tsutisoplis ani qopili qavis tsutisopels eqvareboda tavisianebi, daraki arakhart tsutisoplis ani aramed me gamogarchets tsutisoplidan, amitom zgulkhart tsutisopels. იოანეს მე15 თავის მე19 ე მუხლი თქვენ ქვეყნიერებას აღარ ეკუთვნით თუმცა ადრემისი იყავით ახლა თქვენ ღმერთს ეკუთვნით ძველი ადამიანი რომელიც თქვენს ხეულში ცხოვრობდა იესოს მიღების თანავე მოკდა დაიბადა სრულიად ახალი კნილება თქვენ ხელახლა ისვით მათ მსგავსად ვისაც ღმერთთან აღთქმით ურთიერთობა აქვს იესო თქვა რომ ადამიანებს რომლებიც მას ეკუთვნიან ერთი უტყუარი ნიშანი ექნებათ მათ შეიძულებს ქვეყნიერება პატIOSნად კითხეთ საკუთართავს ზულ ვარკი ქვეყნიერებას. თქვენ მიერ წნobili ქრისტიანების ზულ ქვეყნიერებაზე, თუ აσία როგორ ვიცხოვრებთ და ვიმოქმედებთ, როგორ გამოვიღებთ ناقოფებს ქვეყნიერებაზე, როგორ მიუწვდებით და ღუპულ ქვეყნიერებას. უფრო მეტგავლენას ხומר მოახდენთ ადამიანებზე ქვეყნიერებას რომ ყوارებოდით, ამნიშნულოვან კითხვებს და პასუხის გაცემა აუცილებელია, რასაც მომდევნო თავებში გავაკეთებთ. იოანე მოციქული იესოს განაცხადის მეორე მხარეს ეხება. იგი გამაბედულად მიგვითითებს ნუ შეიყვარებთ წუთისოფელს ნორც იმას რაც წუთისოფელშია თუ ვინმე წუთისოფელი უყარს მასში არ არის მამის სიყwarlული იოანეს პირველი წერილის მეორე თავის 15 მეხთთმე ხლი ისო იაკობი და იოანე მეტად მკაცრად მიმართავენ ღმერთთან ურთიერთობაში მყოფ ადამიანს, რომელიც ქვეყნიერებასთან კავშირს არ წყვეც და პირიქით. ისინი მეგობრობის, ქვეყნიერების სიყვარულის და ქვეყნიერების მიერ ჩვენი სიყვარულის კონცეფციების მრუშობასთან, სიძულვილთან, მტრობასთან და ჩვენში ღვთის სიყვარულის არარსებობასთან აიგივებენ. სანამ ამ დაპირისპირებულ განცხადებებს განმარტავდეთ და ქვეყნიერებასთან მეგობრობის არს გამოიკვლევთ, პირველ რიგში თავად ქვეყნიერების რაობა უნდა განвихილოთ. ფეხნიერების აღნიშნული ბერძნული სიტყვა გახლავთ კოსმოსი. იგი აღნიშნავს ახლანდელ წუთისობელს, მისწობას, რომელიც ქრისტეს სამეფოს ეწინააღმდეგება. და მაინც, ის ყოველთვის მოიცავს წარმავლობის, უფასუროობისა და არასტორი სურვილების იდეას. მოდი, ვნ მსჯელო თითოეულზე ამ ტერმინთაგან. წარმავლობა განისაზღვრება როგორც მოკლევადიანი, არამუდმივი ხანმოკლე. თუ ერთი ნაბიჯი თუ კან დაвихებთ და ჩვენი საზოგადოების царსულს გადახვედავთ, დავინახავთ მის გამოდმებულ ცვალებადობას. ფილმება ზოგადად ცივი არ არის. ეს პროგრეს განვითარებასა და ზრდას ნიშნავს. მიუხედავად ამისა, ზნეობრივიობა უმეტესწილად ხვთის ჭეშმარიტი სიკეთის გზას ძდება. ჩვენ საზოგადოებაში მორალურად გამართლებული და მისაღები ხშირად ზნეობრივად და სოციალურად არასწორი და მიუღებელი იყო წარსულში. თვალსაჩინოებისათვის მოუყვეთ ერთაშკარა ტენდენციას. ავიღოთ მხატვრული ფილმი შეფასების სკალით პლუს 13. ყოველ ახალ ფილმზე სალაროსთან გრძელი რიგი დგას. უმეტეს შემთხვევაში ახალი ბლოგბასტერის სავსეა აშკარა უზნეობის სცენებით. მაში შეხვდებით გარცნილობას, მამათმავლობასან მრუშობას. ფილმი მოიცავს უხამს სცენებს, کوردობას, მკვლელობას და ჯადოქრობასაც კი და ამ ყველაფერსი, რომელიმე ბოროტი პერსონაჟი კი არ მონაწილეობს, არამედ ფილმის გმირი და მისი თანამეგობრები. ხშირად დიალოგები გაფორმებულია უხამსი ბილწიტყoaობის და ღვთის სახელის ფუჭად მოიხსენიება. ამ ყველაფერს ვიღებთ და ველოდებით კიდეს, რომ ასე იქნება და მაინ ზუსტად იგივე ფილმი მე-20 საუკუნის 50-იან წლებში რომ ეჩვენებინათ, ტელევიზოგადოება ფეხზე დადგeboდა. ამერიკელები თავშეურაწყოფილად იგრძნობდნენ უხამსიენის სიშიშვლისა და ცხადი უზნეობის გამო. თელიერი იღაღადებდა, რატომ აჩვენებენ ამ ფილმში ორი დაუქორწინებელი ადამიანის ერთობლივ თანაცხოვრებას და თანარამარტო სახლში არამედ საწოლშიც კი როგორც მისაღებს. რატომ არის ეს წარმოჩენილი ცხოვრების ნორმალურ წესად? დაუჯერებელია, სამარც ხინოა აღმაშფოთებელია, შემდეგ ტელევიზუგადოება ამ ფილმს ბოიკოტს გამოუცხადებდა. მაშ რა მოხდა? ნუ თღ მერთმა ნორმალურის, მისაღებისა და კარგი სტანდარტების წარმოგუდგინა, საზღრები შეიცვალა, უფრო მოტიფულები გახვდით, მეტისმეტად მკაცრები ხומר ვიყავით 50-იან წლებში, ნუ თუ ამას ხوია პროგრესი. თუ რეალურ ცხოვრებისეულ სტატისტიკას გადავხედავთ, აღმოვაჩენთ, რომ ფილმების ასეთი მკვეთრი ცვლილება საზოგადოების ნეობრივი სტანდარტების ცვლილებას ასახავს. ბოლოდროინდელი კვლევები აჩვენებს, რომ საყვალლებთან ერთად მსხოვები ახალგაზრდა გოგონების რიცხვი გასამმაგდა 1982 წლიდან მოყოლებული. US News and World Report-ის ანგარიშით 2006 წლიდან 2020 წლამდე 15-დან 45 წლის ასაკის ქალების თითქმის ნახევარი, 48%, თავის პარტნიორთან ქორწინებამდე შეخورობდა. ეს 11 პროცენტიანი ნახტომია 2002 წლიდან მოყოლებული და 41 პროცენტიანი 1995 წლიდან მოყოლებული. ამგვარი სტატისტიკის გაგრძელება შემიძლია, რაც ქვეყნიური კულტურის წარმომადგენლობაზე მეტყველებს, მაგრამ ეს ჩემი მიზანი არ გახლავთ. გწნიერება ასევე ყובავს უფასურობას. არსებობს საზოგადოებაში მომხდარი ისეთი ממარტულებები და ცვლილებები, რომლებიც ფასეულია. წინსულა შეინიშნება მეცნიერებაში, ტექნოლოგიაში, კომუნიკაციის სფეროში, მედიცინასა და ბევრ სხვა ასპექტში. რასაც რა თქმა უნდა სარგებელი მოაქვს კაცობრიობისთვის და ზრდის ჩვენში შრომის ناقოფიერებას. ეს გარკვეულ შეესაბამება ღვთის პირველ ძებას, ინაყოფიერად და იმრავლეთ. დაბადების პირველი თავის 22 მუხლი. და მაინც ფასეულია თუ არა ჩვენი ზნეობრივი ცვლილებები? თუ ისინი სიხარბეს, გულის თქმებსა და საზოგადოებრივი მდგომარეობას ემყარება. რა შეומატეთ ბავშვთა აზრდის ფეროს, როდესაც ეს საქმე ორი ქალის ან ორი მამაკაცის მზრუნველობას მიমান্ডეთ, რომლებიც თავს ოჯახათ მიიჩნევენ. ნუ თუ ასეთი წესრიგი უკეთესია ბავშვისათვის, ვიდრე მოსიყვარულე დედისა და ვაჟკაცური მამის სкола. იქნებ ეს ცვლილებები უწესო სრულლების დასაკმაყოფილებლად განხორციელდა? ქორწინების გარეше ხალისა და მამაკაცის თანაცხოვრება უზრუნველყოფს ბავშვის უფრთხოებას. თუ ეს მშობლის ეგოისტურ სურვილებს და მშოვნის უგულებელყოფას ემსახურება. ნუთუ ჭეშმარიტების გამרוდებას და გაყიდვების გასაზრდელად ძროხერხების გამოყენებას სარგებლობა მოაქვს მყიდველისთვის? ან იქნებ ეს გამყიდველის ხარბესაკმაყოფილებს? იქნებ მარიხואნას ლეგალიზაცია ტვინის უჯრედების აქტივობას აძლიერებს? განა გამოქვეყნებული სამეცნიერო კვლევები ერთმანდარაცხადებენ ტვინის უჯრედების გადაგوارებას ამ ნარკოტიკის დემოქმენდების შედეგად? ნოトゥ ესთა ყოველთაოდ მიღებული უწესო სურვილები ჩვენ შემოქმეთ თან როგორმე გვაახლოვებს. წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ქueqniyerების წესი დადგენილია ურჯულო სულტანიარ, რომლებიც ცნობიერებით მოქმედებენ ჩვენი თაობის მოქალაკეთა მეშვეობით. მარტივად რომ თქვათ, ქueqniyerება ბნელი გონების მიერ შექმნილი კულტურა გახლავთ. ივანე მოციკული არავითარ კითხვის ნიშანს არ ტოვებს როცა წერს, რომ თელი ქueqniyerება ბოროტებასი წევს. იგი უფრო და უფრო შორდება ღვთის გულსა და залаუფებას. Уметаш შემთხვევაში მისი გარეგნული მხარე აშკარა წინააღმდეგობრივიアンбороტიарჩანს. უფრო შეიძლება ითქვას, რომ მისი ცვლილებები პროგრესის ან სიკეთის საფარქვეშ მიმდინარეობს, თუმცა სამწუხარო სიმართლე ის გახლავთ, რომ ქვეყნიერებას მისი მკვიდრნი შორს მიყავს მათი შემოქმედის გულისგან. ბიბლიურ სიტყვათა ახალი საერთაშორისო encyclopædia უფრო სიღრმისეულ განმარტებას გვთავაზობს. ქვეყნიერებასთან მეგობრობა არ ეხება მის საქმიანობაში ჩართულობას, რით შესახებათ ზოგიერთები კითხوفსვამენ. ეს გახლავთ ჩვენი კულტურის თვალთახედვის ფასეულობების და დამოკიდებულებების დაუფიქრებელი მიღება ღვთის შუქზე გადასინჯვის გარაშე. მარტივად რომ თქვათ, ქueqniarebasthan megobrobis შემთხვევაში კეთილისა და ბოროტის განსაზღვრის წყარო თავადვე ხვდებით. შეხედულებები ფასეულობები და დამოკიდებულებები, რომლებიც გარკვეულ სტანდარტებს აწესებენ ხორცის მიმარცხემწნარებლობაზე, თვალთაგულის თხმსა და სტატუსის, რეპუტაციისა და წარჩინებული მდგომარეობის სიყვარულზეა დაფუძნებული. ნუ შეიყვარებთ წუთისოფელს ნურც იმას რაც წუთისოფელშია თუ ვინმე წუთისოფელი უყარს მასში არ არის მამი სიყვარული વિનાიდან ყოველივე რაც წუთისოფელშია ხორციელი გულის თქმა თვალთა გულის თქმა და ამაოდ იდება ცხოვრებასა მამისაგან კი არა არამედ წუთისოფლისგან არის იოანეს პირველი წერილის მეორე თავი მე15 მე16 მუხლები ყურადღება მიაქციეთ სიტყვებს რაც წუთისოფელშია ეს დასკვნის სახით გვაძლევს ქვეყნიერების ზეკავლენის ანუ იაკობის სიტყვების თანახმად მრუშების ამოცნობის საშუალებას. ქთხო მომისმინო ზირფასო ქრისტეს მიმდეवारო. ქვეყნიერება შენ დაგეწებს. ქვეყნიერება ურთიერთობისათვის გიწؤებს და ხშირად ეს მათსტუნებელი სიტყვის, ლოგიკის, თვალთმაქცობის, შესაძლებლობის, ძალაუფლების, გავლენისა და ყოველთვის პიროვნული სარგებლის ან სიამონების შემოთავაზებით ხდება. ეს არაფრიდ განსხვავდება გ웰ის მიდგომისგან ევას მიმართ. ეს არაფრიდ განსხავდება მეძავი ქალის დამოკიდებულებისგან რომელიც მზერას სასურველ მამაკაცს აფყრობს იგი თავს ისე აჩვენებს თითქოს ყოლაფერი ამკაცისirgliwtrialებს სინამდვილეში კი თავის ბადეში ახვევს ქსელი თანდათან იჭერს ამიზნემს ხერებს რომ მერე მასთან თავისი გული თქმა დაიკმა ყოფილიოს ქueqnierebis ქსელი მალულად იჭერს მსხერპლებს ქრისტიანობის მაგიარებლებს რომ მათთან თავისი სურვილები დაიკმა ყოფილიოს და თავისი საც토리 თვთის თანდასწრებას სიცოცხლესა და კურთხევას ჩამოაშოროს იგავების ავტორი პირდაპირაც ხადებს რომ ქueqniarების საწოლი ოთახის სიკვდილის ბუნაგია და მისი გზა ქესკნელისკენ მიემართება მას სურს რომ მrawValue ძლიერი მამაკაცი და ხალი დასცეს თავის მასტუნებელი ძალით იხილეთ იგავთა მეშვიდე თავის 21-დან 27-მდე მუხლის ჩათვლით როცა საქმე ქueqniarების განმარტებაზე მიდგება აქცენტი ძირითადად მის ფორმაზე კეთდება და არა ზრახვებზე ჩემს გულს מצוחრება იფყრობს როცა გულტრფელი მოrzმუნეების აზრთან დინარებას უსმენენ რომლებიც ლეგალიზმის ჩარჩოებში აღიზარდნენ ან შემდგომში მოეგზნენ ისინი ლეგალიზმზე ბევრს ლაპარაკობენ და ხშირად მას ვიწრო გაგებით იყენებენ ამიტომ მისירהობა დაავადგინოთ სანამ გავაგზელებდეთ ლექსიკონში ლეგალიზმს ასე განმარტავენ კანონის ან წესების მკაცრი დაცვა უფროსიტყვა სიტყვით ვიდრე სულის მიერად და კიდევ კწევის შეფასება კანონის ზუსტად დაცვის თვალსაზრისით ბევრ ჩვენგანს მენია კრისტიანოვის ასეთი უსიცოცხლო ფორმის თამდევის საშინელი ისტორიების შესახებ. წმინსები კათედრაზე აбраხუნებენ თავიანთ ბიბლიებს და მწნებებისა და წესების მკაცრი დაცვისა და მორჩილებისაკენ მოგვიწოდებენ. ისინი ქალებს ამქვეყნიურებს უწოდებენ, თუმცა შარვლები და მოძური სამოსი აცვიათ, სამკაულებსა და მაკიაჟს შეყენებენ, პირსინგს იკეთებენ, ან თუ მოკლე თანამედროვე ვარცხნილობებს ამჯობინებენ და შეღებილ თმებს ატარებენ. პირს მამაკაცები გაიქცევიან პირადეთ მათთვის განკუთვნილ ქადაგებებს. დაწრილებით არის გამოკלעული მათი თანსაცმელი, პირსინგის არსებობა თუთმების ციგრზე. ეს ყველაფერი ამით მთავრდება. მსჯარდობა გარანტირებულია ცოდვილებთან ერთად საღამოზე წასვლისათვის. აკრიტიკებენ კინოთეატრებსა და გასართობ ღონისძიებებს წამსვლელებს. დასაშვები წრის მიღმა მეგობრების სკოლას წარფშეკვით უყურებენ, ხოლო დაღუპულ ადამიანებთან сахарების კრეატიული გზით მიტანის ნებისმიერ მცდელობას თითქმის განდგომილებად მიიჩნევენ. აგრძელოქმნ દેბათას IAS ასევე ertvis cekwa garkveul socialur moulenebze dastreba. Qela sakhis saero musika, televizoris da sastseno moqobilobebis gamoqeneba shuk efektebisa da qamlis mankanebis chatvlit da es mkholot mtsiresia gakhlavt qela im debulebidan, rats IOS miqolisa da kveqniarebisgan tavish shorts dasajerat autsilebelia. Amjerat legalistebis, anu mekanoneebis mkholot randomime ashkara samizne chamoutvale, tumsa mekanoneobas upro shefaruli formebits gaachnia, romlebits aseve sashishia. ესენიათ თავს მოხეული და ხშირად საკუთარი თავის მიერ კრიტერიუმები, რომლებიც ადამიანებმა მკაცრად უნდა დაიცვან, გადარჩენის დამსხურების, სულიერი ზრდის ან სხვა თა გარეგნული შეხედაობის განსასჯელად. ამის ნიმუშად გამოდგება ხანგრძლივი ლოცვა, მარხვა ან ბიბლიის ღიური საკითხავის დადგენა. გასაკვირია, ეს ყველაფერი სასარგებლო საქმიანობებია, მაგრამ სულიერი უპირატესობის რაღაც ფორმის მიღწევის მიზნით არ უნდა კეთდებოდეს. ასევე მეკანონეობას მიეკუთვნება პატიების დამსახურება, რის თვისაც ჩადენილი ცოდვის გადასაფარად გარკვეული საშუალებებით თავის დასჯის აზრს მემორჩილებით. ამას ჩვენი ყურადღება საქმეებს გადააქვს და ქრისტეს სისხლის გამწმენდ ძალას გვაშორებს. შესაძლებელია მეკანონეობა გამოვលინდეს რწმენაში, რომ ღმერთთან დიდი სიახლოვე გვაქვს, რახან საეკლესიო მსახურებებში გულდასმით ვართ ჩართული. ან შეიძლება გვჯერა, რომ ჩვენი ლოცვის სტრაფად არის შესმენილი, რადგან ბოლოდროს რაიმე სერიოზული შეცდომა არ დაგვიშვია. გამთთქმელი თვალსაზრისით იმაში მდგომარეობს რომ აუძილებელია ჩვენი სულიერი ანგარიში კარგი ქცევით საქმეებით ან საშრომით შევავსოთ მე კანონეობა ადამიანს დასვენების ან ხორების სიამოვნების მიღების საშუალებას არ აძლევს რადგან მასზე გამოდმებით ხორცი ელდება ხთვის მსახურებისათვის დაკავებულობის ზეწოლა იქნება ეს საიკლესიო მართლობა მოხალისეობა თუ ღარიბების დახმარება აქ სიყوارული არ არის მთავარი მამოძრავებელი ზალა არამედ ხთვის კეთილგანწყობის მოპოვების მცდელობაა ამ ტიპის მექანონეობის კლასიკური მაგალითი გახლავთ ფარისევლის შემთხვევა, როცა ის საკუთარ ღვთისმოსაობას მებაჟი სოდვილ ცხოვრებას ამდარებს. ფარისეველი ზეელეთ მადლობს ღმერთს კარგი ქცევისათვის. ის არც სწოდავს ხალხს არატყუებს მაფიოზივით, არmrushops, რეგულარულად მარხულობს და ლოცულობს. უხვად გასცემს სინაგოგაში. ბედის ირონიით ზუსტად ამ დროს, როდესაც ეს სულიერი წამამზღვული საკუთარი ქცევის ტრაბახობდა და სინდიკატის ბოსის შეცდომებზე მიუთითებდა, ცნობილი სოდვილის სინაგოგის კუთხეში მიყუჟულიყო და ღვთის მოწალებას ითხოვდა. ეს თვქა, რომ ეს უკანასკნელი გამართლდა და არასრულყოფილი კანონის დამცველი წინამძღოლი. ამგვარი ლეგალური დამოკიდებულება მყარად არის ფესგადგმული ქueqniarების სისტემაში, რადგან ყურადღება სამართვილებ სტატუსზე, სიამაყესა და თვითკმაყოფილებაზე, რასაც თანდევს საკუთარი თავისა და სხებისათვის წესების ერთობლიობის შემუშავება. მას ხვთვის ძალაზე დამოკიდებულების გზიდან გადავყავართ და აქცენტი საკუთარ თავზე გაკეთებინებს. იგი ასევე ხვთვის თანდასწრების თანხლების სიხარულისგან გuszczrsvs ჩემი ერთი მეგობარი ბიზნესმენი ძალზე ნაკოფიერია დაღუპულ ადამიანებთან შრომის საქმეში. იგი ლეგალისტურ ეკლესიაში გაიზარდა, მაგრამ შემდეგში მისგან გათავისუფლდა. ერთხელ მან მითხრა: "ჯონ, ვფიქრობდი რომ სიცილის ან სიხარულის მომგვრელი ნებისმიერი რამ ქueiენიერებისგან იყო და მკაცრად გრძელვასე კონდებარებოდა. მისი მსქმემსი და სხვა წინამზღოლები ყურადღებას ადამიანის გარეგნულ ფორმაზია מחვილებდნენ და არა გულის შინაგან მდგომარეობაზე. მის ეკლესიას თითქმის არავის ზღავлена მათი ჯგუფის გარეთ." სამწუხაროა რომ ეკლესიის წინამძღოლები კარგად არ ისმენენ პავლეს სიტყვებს. ღვთისმემფო საჭმელსასმელი კი არ არის, არამედ სიმართლე, მშვიდობა და სიხარული სულიწმინდაში. რომელთან მიმართ წერილის მე14 ე თავის მე17 ე მუხლი. როცა სულიწმინდაში ვარ თითი და ხანგრძლივი სიხარული გვაქვს. სიხარული დაღუპულთათვის მიმზიდველია, რადგან ქვეყნიერება მას არ ფლობს. იესო ყოლა გულტრფელ ადამიანს იზიდავდა, საზოგადოებაში გამორჩეულსაც კი. небесмиери, ვინც ლეგალიستური სწავლებით ამრწამსით გაზრდას ძილობს, არ აქვს ნამდვილი სიხარული. ისინი თავიანთ პატარა სამყაროში ცხოვრობენ, რადგან იქ ადგილს არაძლევენ ადამიანებს, ვინც მათსავით არ ფიქრობს. კარგი იქნებოდა ამ ბიზნესმენის ხმ зонანელებს უფრო მეტად ეფიქრათ პავლეს სიტყვებს ზე სხვა წერილიდან. თუ ખ્રისტესთან ერთად მოუკვდით წუთი სოფლის სტიქიებს, წუთი სოფელში ცხოვრობთ ამ გასავათ რაღათემორჩილებით მათ. ნუ მიეკარები, ნუ იგემებ, ნუ შეეხები. და რადგან ეს ყველაფერი კაცთა დაძგენილებებისა და მოძღრების მიხედვითა, მათ გამოყენებას ხრწნილებამ უაქვს. ყოველივე ამას მხოლოდ Gareganis ახი აქვს სიბზნისა, თვითნებურ მსახურებასა და თამდაბლობაში და სხეულის დაბინძურებით. სინამდვილეში კი ისინი ხელს არ უწყობენ პიროვნების ბოროტის სრულლების დაძლევას. კოლასელთა მიმართ მეორე თავის 20-დან 23-მდე მუხლს ჩათვლით. საინტერესოა რომ პავლე მხთვის მოსაობის ლეგალისტური წესები თვით უარყოფა და სხეულის მკაცრი წრფნა ან ქვეყნიერების ძალებს მიაკუთვნა. ეს იმას არნიშნავს რომ აღურახსნილობა შეესობრივი უზნეობა, მკვლელობა, ქურდობა, ლოთობა და ასე შემდეგ ცოდვა არ არის უბრალოდ ეს ქვეყნიურობის განსხოებული ფორმაა მეკანონეობის წვეობაში მყოფი ადამიანები ხშირად ვერც კი ხდებდნენ რომ მათ მიერ ასემკაცრად ნაკადაგები გამდგომა ქვეყნიერებისგან სინამდვილეში იგივე სისტემას წარმოადგენს რომელიც ბორკილებშიც თავად იმყოფებიან პავლეს განაცხადის გასაღებს შემდეგ სიტყვებში უპოულობთ პიროვნების ბოროტი სრულების ძლება Mekanoneoba adamianis guli sarzmets, kholo guli kweqnierebis samiznia, radgan amkweqniuri zalebi mis dasnebovnebas stiloben. Sore damiton gueobnebian, qolaperze metat daitsavi sheni guli, radgan is ganzsazghrav sheni chkhorebis mimdinareobas. <muchos> Igavta me otxe tavis 23-mokhli. Ies u atskhadeps. Ketilkat's ketilisa ganzuri dan sikete gamoaqs. Borotkat's borotisa ganzuri dan boroteba gamoaqs. Mathes me 12 tavis 25-mokhli. იქ არის ყველაფერი რასაც ვინახავს და ზირფასად მიგვაჩნია. გაიწმინდა გული და თქვენი გარეგნული ცხოვრებაც მოწესრიგდება იმის შესაბამისად, რასაც ღმერთი კარგს უწოდებს. მოგლეთ რომ შევაჯამოთ, ქვეყნიერების ძალაუფლება გარეგნული კი არა შინაგანია. ეს შეეხება გულისა და გონების სრულლებს, მიზნებსა და მოტივებს. ეს ბრძოლისველია. აი სად არის გაშლილი ბადე. გული შეიძლება ქვეყნიერებასთან მეგობრობა ან მრუშობა და საბოლოო სრულახეს იძენს. Es sic est adulatae martebe adamios, qui eius viatatem estrebat sa ecclesium sahorebeps, rogert regularulat mosiarules et sa sahorebepshi chartuls. Uprouket rom aguikvat tu rastarmuadgens kweqniereba da ras ara, chveni quradgeba megobrobas miwapqrot. Rogor wu megobrdebit kweqnierebas. Rogor witqebt mastamurushobas. Es ikneba chveni mtavari gansakhirveli sakitqi momdevno tavshi.